Ძალაუფლების მოპოვება დემოკრატიულ ქვეყანაში შესაძლებელია ეს არჩევნების გზით და ასეთი არჩევნებით ისინი ხედავენ რომ მოქალაქეების მანდატს ვერ იღებენ, ამიტომ ცდილობენ არჩევნების გვერდის ავლით, დესტაბილიზაციით, მღელვარების იმიტაციით შეძლონ ამენაირად წყლის ამღვრევა და შემდეგ აი ამ ამღვრეულ წყალში საკუთარი პოლიტიკური მიზნების მიღწევა. Და ისაც ნახეთ ჩვენ გუშინ შეხვედრა, შემდეგ იქიდან გამოსული ჩვენი ოპონენტები, რომლებიც ცდილობდნენ კონსტრუქციულად ესაუბრათ და დიალოგზე ესაუბრათ, თუმცა რამდენიმე საათი დასჭირდა იმას, რომ მათ საკუთარი ნამდვილი ზნე გამოევლინათ და დღეს დილით რაც ნახეთ, პიკეტირების მცდელობა და კიდევ ერთხელ შევახსენებ ყველას, რომ სახელმწიფო დაწესებულების პიკეტირება ეს კანონით არის აკრძალული, პიკეტირების მცდელობა, პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც აქ გახდნენ, მართალია ხალხმრავალი არ იყო მათი პიკეტირება, მაგრამ თავად ეს მოულენა, რომ რამდენიმე საათით ადრე ჩამოსული ასეთი მაღალი რანგის პოლიტიკოსი, რომელთანაც ერთად თავად გარკვეულწილად ცდილობდნენ, რომ მოეხდინათ სიმულაცია თითქოს მზად იყვნენ დიალოგისთვის და სულ რამდენიმე საათში პიკეტირების მცდელობა შეურაცხყოფა დეპუტატების, მათ შორის ოპოზიციური დეპუტატების, რომელიც პარლამენტში მუშაობენ, ეს რა თქმა უნდა ცილდება არა თუ პოლიტიკური კულტურის, არამედ კანონიერების ფარგლებსაც, როგორც მოგახსენეთ, პიკეტირება აკრძალული არის სახელმწიფო დაწესებულებების და საერთოდ აჩვენებს კიდევ ერთხელ მათ ძირითად მიზნებს, რომ მიიღონ ძალაუფლება, მაგრამ ძალაუფლება არა დემოკრატიული, არამედ სხვა გზით. ცოტა ხნის წინ მათ განაცხადეს, რომ შეეცვლიან და იფიქრებენ ფორმებზე, როგორ განაგრძონ მომავალი ორი კვირის განმავლობაში აქციები და როგორ აჩვენონ საკუთარი ძალა, ასე ვთქვათ, ქუჩაში, კონსტრუქციულობის ფარგლებში. როგორ ფიქრობთ, ეს უშლის თუ არა ხელს მოლაპარაკებებს და დიალოგის დაწყებას და რატომ უშლის ხელს ამაზეც, რომ ისაუბროთ? Ფიქრობ, კარგია თუ დაფიქრდებიან, შემიძლია ურჩიო, ყველაზე კარგი გამოსავალი არის, რომ შემოვიდნენ პარლამენტში და იმუშაონ იმ საკითხებზე, რომელსაც თითქოს და გარედან აცხადებენ, რომ არის მათი მიზნები, მაგრამ საქმეზე რომ მიდგება, ამაში მონაწილეობას არ იღებენ. Და კიდევ ერთხელ მეორდება ისტორია უკვე მერამდენეჯერ ამ პარლამენტში, ჩვენ გვახსოვს წინაშეთანხმებები ჩვენ ოპონენტებთან საარჩევნო რეფორმაზე, კონსტიტუციის ცვლილებაზე, სადაც საბოლოო ჯამში მათ არანაირი მონაწილეობა არ მიიღეს. ახლაც იგივე მეორდება საარჩევნო რეფორმა, რომელიც იყო ერთ-ერთი საკითხი შეთანხმების მცდელობისა, რომელიც ფასილიტატორების მონაწილეობით იყო და რომელსაც დღეს დავაინიცირეთ უკვე პარლამენტში, მოისმინეთ კიდევაც და საზოგადოებამაც ის ძირითადი პუნქტები, რაც არის ამ რეფორმის და ეს არის მართლაც უპრეცედენტო რეფორმა საარჩევნო კუთხით და ამაში საერთოდ მონაწილეობა არ არის საუბარი ამ ცვლილებებში. Მანამდე მინდა კითხოთ იმ 6 პუნქტიან ეგრეთ წოდებულ ჩარჩო საკითხებზე, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა და რაზე შესათანხმებლადაც ორი კვირის ვადაც არის დათქმული. ყოველ შემთხვევაში ასეთი შთაბეჭდილება შეიქმნა გუშინ სხვადასხვა მხარეების განცხადებებიდან. ხომ არ დაზუსტებულა რა ფორმატში და ვისი მედიაციით იქნება ამ საკითხების განხილვა და მართლაც ორი კვირის განმავლობაში როგორ აპირებს მართველი გუნდი, უბრალოდ რა პუნქტებზე აპირებს მართველი გუნდი იმსჯელოს, რა არის თქვენთვის მიუღებელი ამ 6 პუნქტიდან გარდა იმ გაცხადებული რიგარში არჩევნების ჩატარებისა?
Acat care de-aia trebuie იყო ჩვენი ოპონენტების მხრიდან მანიპულაციის მეთოდით, რომ რაღაცნაირად სხვანაირად შეეფუთათ ის პუნქტები, რაზეც არის საუბარი, თავიდან თქვენს რომ შეთანხმება, შემდეგ თქვენს ჩარჩო, ცდილობენ რაღაც ტერმინები მოძებნონ, რომ რაღაცნაირად მისცენ ისეთი შეფუთვა, თითქოს რაღაც შეთანხმდა გუშინ. გუშინ არაფერი არ შეთანხმდებოდა, თავარი გუში რაც შეთანხმდა, რაც დაარღვიეს მალევე ჩვენმა ოპონენტებმა, თავარი გუში რაც შეთანხმდა არის, რომ დიალოგი უნდა იყოს, საჭირო არის, რომ გამოინახოს საერთო ენა და მივიდეთ შეთანხმებამდე. Da, სწორედ აი ეს დაარღვიეს რამდენიმე საათში ჩვენმა ოპონენტებმა. Ერთადერთი შეთანხმება, რაც გუშინ მოხდა, ის დაარღვიეს. Რაც შეეხება იქ ჩამოთვლილ საკითხებს, ეს გახლავთ, ასე ვთქვათ, სია იმ პრეტენზიებისა თუ საკითხებისა, რომელიც ახალი არის, ჩვენ თუ ჩვენი ოპონენტები ამ საკითხს უკვე დიდი ხანია რაც აყენებენ და ეს არის სწორედ პრობლემა, რომ 4 თვე არის ტყულზე დაფუძნებულ კამპანიას ეწევიან და არ ვიცი, გამძლობა კი დიდი აქვს, როგორც ჩანს, რომ 4 თვე თავადაც თავისთავად აჯერებენ ამ ტყულს და ცდილობენ, რომ საკუთარ მომხრებსაც დააჯერონ ტყვილი, რომელიც გაყალბებულ არჩევნებს შეეხება. თავად ამ საკითხებსაც რომ იუბრუნდეთ, ჩვენ გვითქვამს, ხელახალ თუ განმეორებით არჩევნებსაც შეეხება, აქ ყველაზე მარტივი პასუხი გვაქვს. თანახმა ვართ იმ პირობებში, რომ ამ განმეორებით არჩევნის საფუძველი რამენაირად დადასტურდება და საფუძველი ერთადერთ შეიძლება იყოს ის, რომ არჩევნების შედეგებზე არაისახა მოქალაქეების ნება და ეს უნდა დადასტურდეს რამენაირად და ნუ სწორედ ეს არის სამწუხარო, რომ 4 თვის განმავლობაში გრძელდება სწორედ პროცესი, რასაც ვადევნებთ ჩვენ პოლიტიკურ სპექტში და როგორც ჩანს ჯერჯერობით მიუხედავად იმისა, რომ ორივე მხარე ოფიციალურად საუბრობთ იმაზე, რომ დიალოგის თვის ხართ მზად, რეალურად ჩეხების წერტილები ამ პროცესში ჯერ კიდევ არ ჩანს და რაც შეეხება თქვენს მიერ ინიცირებულ საარჩევნო ცვლილებებს, დღეს ამ დაანონსებულ საარჩევნო რეფორმას ფოტოშორის ისტორიული უწოდა პარლამენტში შესულმა ოპოზიციამ და მე მინდა ძალიან მოკლედ წავიკითხო ის პუნქტები, რაზეც არის ამ ცვლილებებში საუბარი. ესე იგი, მუნიციპალიტეტების საკრებულოებში პროპორციული წესით არჩეული წევრების გაზრდაზეა საუბარი, საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების ახალ წესზე მუშაობთ და ასევე პროცედურებზე, შესწორების ოქმის შედგენა იკრძალება უბნის დოკუმენტაციის დალუქვის შემდეგ, უბნების 10%-ის გადათვლაზე იქნება თუ არა საჩივარი, ამაზეც მზად ხართ. ვისაც არ ესმის ეს საკითხი ტექნიკურ დეტალებს, გულისხმობ კიდევ ერთხელ, რომ ავუხსნათ მაყურებელს, რა ცვლილებებზეა საუბარი, რატომ ფიქრობთ, რომ ეს არის ისტორიული ცვლილებები და მოხსნის თუ არა ეს ცვლილებები საბოლოოდ გარკვეულ შეკითხვებს. მისი დამტკიცების შემთხვევაში ბუნებრივია, რამდენად სამართლიანად ჩატარდება მომავალი არჩევნები ამ ქვეყანაში. ყველაზე მთავარ ან ისეთ პუნქტს რომ შევხედოთ, რომელიც საერთო ჯამში ყველა სხვა იმ სარეფორმო პუნქტს, რომელიც არის, ყველა ამ სარეფორმო პუნქტს კარგად აჯამებს და საერთო ჯამში ყველაზე კარგად უზრუნველყოფს იმას, რომ აღარ იყოს სპეკულაცია არჩევნთან დაკავშირებით. კერძოდ ის პუნქტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ ოლქებში მოხდება ხუთი უბნის შემთხვევითი შერჩევა და მისი გადათვლა, ანუ 365 უბანი ჯამში საერთო უბნებიდან 10% უბნებისა ავტომატურად გადაიცვლება. მიუხედავად იმისა, არსებობს თუ არა ამ საჩივარი ამასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევითი შერჩევის პრინციპის დაყნობით ამოირჩევა ეს 10% უბნების და გადაიცვლება. რაც გულისხმობს იმას, რომ ერთის მხრივ ამას აქვს, რა თქმა უნდა, უდიდესი პრევენციული ხასიათის ეფექტი, იმიტომ რომ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ კომისიაში თუ კი ვინმე შეიძლება რაიმე კონდეს აზრად, რომ რაღაცა ხელი წაუწდეს, როცა იცის ადამიანმა, რომ მის უბანი შეიძლება მოხდეს შემთხვევით გადათვლის პროცესში, რა თქმა უნდა, ამისგან თავს შეიკავის. და მეორე კონტროლის ფუნქცია, იმიტომ თუ კი რაიმე დარღვევა იქნება, 10% ჩათვალეთ სტატისტიკურათაც, რომ შევხედოთ, 10% ეს არის როგორც არჩევნების ხელახალი დათვლა. დაახლოებით ეს არის ხოლმე რაოდენობა, როცა ეგზიტ პოლები დგება ხოლმე. ეს ეგზიტ პოლი კი არ არის, ზუსტი გადათვლა არის. ასე რომ თავად აი ეს ერთი პუნქტიც კი იმდენად წონადი არის, რომ ყველა ნებისმიერ კითხვას არჩევნებთან დაკავშირებით მოხსნის. ამას გარდა ყველა ის ხარვეზი, რაზეც ქონდა საუბარი ამ არჩევნებთან დაკავშირებით, შესწორების ოქმებთან დაკავშირებით, რომ უნდა გაიხსნას და გადაითვალოს ამ შემთხვევაში, ყველა ეს საკითხი არის მოწესრიგებული. ელექტრონულად საჩივრების შეტანა, იცით რომ იყო წუხილი ხანდახან არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, რომ დრო არ ყოფნიდათ, რომ საჩივარი ფიზიკურად შეეტანათ, ვინაიდან სხვადასხვა საოლქო კომისიებიც უნდა მიემართათ. ეხლა შეუძლიათ თბილისიდან თუ სხვა ადგილიდან ნებისმიერ წერტილიდან ატვირთონ ეს საჩივრები შესაბამისი ოლქების მიხედვით. ასე რომ ბევრი ასეთი ცვლილება არის და სწორედ აღნიშნა
გამოიჩინა ჩემმა კოლეგამ და ამ სამშაო ჯგუფის თანათავმჯდომარემ ლევან იოსელიანმა პარტია მოქალაქეებიდან, რომ ეს მართლაც ისტორიული და ფუნდამენტური ცვლილება არის თავისი არსი, რომ შეიძლება ვთქვათ იყოს გარკვეული ტექნიკური სამთხემა, მისი დატვირთვა ძალიან დიდია. Და ამ ცვლილებების გაცნობისას თქვენ ასევე ისე უბრეთ ბარიერის 5%-დან 3%-ამდე დაწევის შესაძლებლობაზე, რომლის დამტკიცებასაც რეალურად სჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობის მხარდაჭერა. Გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ ეს ცვლილებათა პაკეტი გახდება მთავარი მიზეზი მათ შორის, რომ ოპოზიცია შევიდეს პარლამენტში, თუ ეს ინიციატივა შესაძლოა დარჩეს მხოლოდ ინიციატივის დონეზე, რა მოლოდინი აქვს მართველ ხალხს? Სამწუხაროდ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ოპონენტებში ის ძალა, რომელიც განსაზღვრავს და განაპირობებს ამინც ნაციონალურ მოძრაობა, მას ვიცით, რომ სულაც არ სურს საარჩევნო ბარიერის დაწევა. 5% მათთვის მისაღებია და დაბალი ბარიერი არ სურთ, იმიტომ რომ მათ არ სურთ, მათ უნდათ, რომ ისინი იყვნენ უალტერნატივო ოპოზიციურ ფლანგზე. Ხოლო დაბალი ბარიერი რასაც ნიშნავს, ნახეთ ამ არჩევნებში, რომ 9 სუბიექტი მოხვდა პარლამენტში და 14 პარტია. Ასე რომ ვიცით, მათ შორის იგივე იმ გაერთიანებებიდან, თქვა გირჩი ამაზე ღიად საუბრობს, რომ ნაციონალურ მოძრაობას არ სურს ბარიერის დაწევა. Ასე რომ ესეც ერთ-ერთი ნიშანი იქნება, როდესაც პატარა პარტიები, რომ არ შემოდიან იმისთვის, რომ ამ ცვლილებას მხარი დაუჭირონ, აჩვენებს რამდენად სუსტი არის მათი პოზიციები, როგორც ჩანს ოპოზიციურ ფლანგზე. ის რაც მათთვის არის განსაკუთრებული მნიშვნელოვანი, იმასთან კი არის. კამელიას დაკავების შემდეგ მათი პოზიციებიც ამმართველებით გარკვეულწილად შეიცვალა, ყოველ შემთხვევაში პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით. Ფიქრობთ, რომ შესაძლოა მათ გადახედონ თავის პოზიციებს ახლა? Არ ვიცი, ეს მათი გადასაწყვეტია, მათ თავიდანვე ეს პოზიცია ჰქონდათ, რომ მათ სურს ბარიერის დაწევა და ამისთვის საჭირო არის საკონსტიტუციო უმრავლესობა და ეს რომ მოაგროვონ, ეს მათი ამოცანა არის, როგორ შეძლებენ ისინი დარწმუნებას იმ ხალხის, რომელიც იმ დეპუტატების, რომლებიც გარეთ იმყოფებიან. ამიტომ გირჩის შესახებ ვერაფერს გეტყვით, უბრალოდ მე თავარი ის განწყობა არის, რომ რაც შეეხება საპროცენტო, რაც შეეხება ბარიერს, პროცენტს საარჩევნო ბარიერისა, ამ შემთხვევაში უბრალოდ ვიცით, რომ მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას სულაც არ სურს მისი დაწევა. Და ბოლოს, რომ ჩვენ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, ისტორიული ცვლილებები, როგორც თქვენ ამბობთ, მაინც საჭიროებს პარლამენტში პარლამენტის სრულყოფილ მუშაობას, მათ შორის ვისაუბრეთ ჩვენ საკონსტიტუციო მხარდაჭერაზეც, მომავალი ორი კვირის განმავლობაში რა რისთვის არის მზად, სანამ ქართული მხარის დელეგაცია გაემგზავრება შარლ მიშელთან შეხვედრაზე, რა კომპრომისული ნაბიჯებისთვის ხართ მზად მომავალი ორი კვირის განმავლობაში? ალბათ პოლიტიკურად ძალიან მნიშვნელოვანი ორი კვირა გველოდება წინ. Ერთი კომპრომისი და ერთი შეთანხმება, შეთანხმების ნაბიჯი ჩვენ დღეს უკვე ინიცირებით გავაკეთეთ საარჩევნო რეფორმის და ეს გახდათ, როგორც გახსოვთ, ეხლა დღეს კი თითქოს ყურადღებას აღარ აქცევენ ჩვენი ოპონენტები, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი საკითხი იმ დიალოგის დროს, რომელიც ფასილიტატორების მონაწილეობით იმართებოდა და აი ისე რომ ისინი არც კი მონაწილეობენ, ჩვენ შევძელით, რომ მართლაც და ფუნდამენტური რეფორმების პაკეტი შეგვემუშავებინა. რაც შეეხება ამ რეფორმის ხარდაჭერას, ნახოთ, დიდი ალბათობით ალბათ არისურვებენ ჩვენი ოპონენტები ხარდაჭერას, მაგრამ ჩვენ სხვა განზომილებითაც უყურებთ. ჩვენ იმას უყურებთ, რომ როგორ იქნება ამაზე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების შეფასებები. ამ პროექტს ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგზავნოთ ოდირში, რომ მათი დასკვნაც ჰქონდეს ამასთან დაკავშირებით. უყურებთ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები და საარჩევნო მონიტორინგით დაკავებული ორგანიზაციები, როგორ შეაფასებენ. ასე რომ დარწმუნებული ვარ, საბოლოო ჯამში ჩვენი ოპონენტები თუ ამაში არ მიიღებენ მონაწილეობას და მხარს არ დაუჭერენ პარლამენტში, შიგნით აღმოჩნდებიან გარიყული იმ პროცესიდან, რასაც ქვია დემოკრატიული პროცესი და რასაც ქვია წინწაწევა ამ ქვეყნის საარჩევნო სისტემის რეფორმირების კუთხით. ასე რომ ეს ერთი მთავარი და ძირითადი მიმართულებაა, რასაც დავიწყეთ ახლა უკვე საპარლამენტო განხილვის კუთხით და დაახლოებით ორი თვის მანძილზე უკვე ეს პროექტი მიღებული იქნება პარლამენტის მიერ. მადლობა. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები უახლოეს ორ კვირაში. შალვა პაპუაშვილი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი იყო გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. ჩვენ ახლა განვაგრძობთ კიდევ ერთი თემით საუბარს.